კეთილდღეობისა და წარმატების მოსაზიდად მნიშვნელოვანია ვიცოდეთ მომდევნო წლის ფერები. მათი გათვალისწინება აუცილებელია სადღესასწაულო ჩაცმულობაში, ბინის მორთვისას და საახალწლო სუფრის გაშლისასაც. ცეცხლის წითელი ცხენის წლის პრიორიტეტული ფერებია წითელი ფერის სრული გრადაცია. იგი გააძლიერებს თქვენს იღბალს, გაზრდის თავდაჯერებულობას, დაგიცავთ ნეგატიური ენერგიებისგან. ხელს შეუწყობს თქვენს კარიერულ წინსვლასა და ფინანსურ კეთილდღეობას. სიყვარულში გაზრდის თქვენს ვნებასა მიზიდულობის ძალას. ნარინჯისფერი. აგიმაღლებთ მოტივაციას, ხელს შეგიწყობთ კომუნიკაციებსა და ახალი კავშირების ჩამოყალიბებაში, შეამცირებს შიშებს და გაუბედაობას. ოქროსფერი, ყვითელი. სიმდიდრის, კეთილდღეობისა და გამართლების აღმნიშვნელი ფერებია. ხელს შეუწყობს მატერიალურ გაძლიერებას, ფინანსურ წარმატებას და აამაღლებს თქვენს სტატუსს. დაგეხმარებათ გონებრივი სიცხადის შენარჩუნებასა და სწორი გადაწყვეტილებების მიღებაში. მწვანე. ჯანმრთელობის გაძლიერებასა და ცხოვრების განახლებაში დაგეხმარებათ. დააბალანსებს ცეცხლის ზედმეტ ემოციურობას და შეამცირებს სტრესის და გადაღლის პროცესებს. ყავისფერი. ჩინურ ტრადიციაში ეს ფერი მიწის ენერგიას უკავშირდება. აღნიშნავს ფიზიკურ ძალას, წინსვლას, მატერიალურ დოვლათს. ხელს უწყობს მყარი პირადი და საქმიანი ურთიერთობების ჩამოყალიბებასა და კარიერულ წინსვლას. მომავალ წელს მოერიდეთ შავისა და ლურჯის გამოყენებას. ეს ფერები აქვეითებს ცეცხლის ენერგიას და შესაძლოა ჩააქროს თქვენი მოტივაცია და გაგიქროთ აქტიურობის და მოქმედების სურვილი, რაც ასეთი მნიშვნელოვანია 2026 წლის განმავლობაში.